გვაქვს ჯავშანჟილეტი, გვაქვს დანა. დანა მინდა რომ მოთავსდეს სავაზნე კოროფების პაუჩების ქვეშ. ვუალა. მოხსენით სავაზნე კოლოფების პაუჩი. როგორც გითხარით, დანა მინდა რომ დამაგდეს დაახლოებით აი ამ პოზაში. დაფიქსირდება აი ასეთ მდგომარეობაში. ეს სამაგრები უნდა დამაგდეს ესე თავის მალე სისტემაზე და გაიყაროს თავის სამაგრებს, აი ამაზე. Так. დანას რაც შეეხება, ეს არის გერბერის ფირმის Strong Arm მოდელი, საკმაოდ კარგი დანაა. მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ ყველა სამაგრზე დავაფიქსიროთ, ძალიან კარგად, არ დავიზაროთ, თორე სხვანაირად აზრი არ აქვს. დავაფიქსიროთ თავისი სამაგრით. საკმაოდ კარგი და მყარი სამაგრია, მაგრამ საკმაოდ რთული არის ხოლმე ამისი დაყენება ყოველთვის. ჩვენი ჯავშანჟილეტი გამოიყურება ასე, გვაქვს სავაზნე კოლოფები, გვაქვს დანა დამატებითი წვალების და დამატებითი ღვედების გარეშე.